ორგანიზაცია ახალგაზრდა იურისტები პარლამენტს მიმართავენ და სთხოვენ, დაშალონ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო. ორგანიზაცია ითხოვს საკანონმდებლო ცვლილებების კიდევ ერთ ახალ ტალღას. ორგანიზაციას პასუხობს სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ემზარ გოგუაძე. ახალგაზრდა იურისტებს პროცესებში უკეთ გარკვევას ურჩევს. დაინტერესდება ამ მხრით. არსებობს უამრავი პრობლემა, რომელიც სამეურვეო საბჭოს დამსახურება და მათი საქმიანობის შედეგად არის მოტანილი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სამეურვეო საბჭო დღესდღეობით თავისი საქმიანობით და მიღებული გადაწყვეტილებებით აღმოჩნდა პოლიტიკური პროცესის მონაწილე და ის არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ინტერესების გამტარებელი. არსებობდა ეგრეთ წოდებული ოპოზიციის კვოტები. ხუთი ადამიანი შევედით მაშინ ოპოზიციის კვოტით, როცა ცხვრის ნაცვლად 15-მდე გაიზარდა რაოდენობა სამეურვეო საბჭოსი და ის ხუთი ადამიანი ზუსტად დავრჩით, იმიტომ რომ გვიან შესულები ვიყავით, დღემდე ვართ და იმ ცხრა კაცში ვართ ის ხუთი ადამიანი. ესე იგი, თურმე ჩვენ შევსულ ვართ სამეურვეო საბჭოში არა ნაციონალური მოძრაობის ხელდასხმით, არამედ ოპოზიციური კვოტით.